მოდის კურორის გახსნა არის 6 მაისს, გასტანს 5 დღეს, ყოველდღე გვეყოლება ყოველდღე გვექნება სამი დიზაინერის ჩვენებები, ასევე ნიუკამერების კონკურსი, დღისით მასტერკლასები და საკმაოდ ატვირთული კვირა გველის. მოდის კვირეულის ჩატარდება აღმაშენებელზე, ვარდების ბაღში, არის საარჩეულებრივი დარბაზი ძველი, რომელიც არის რესტავრირებული, იქნება ძირითადი პოდიუმი, ასევე გამოყენებული იქნება ვარდების ბაღის მიმდებარე ტერიტორია, სადაც სტუმრების საშუალება ექნებათ მოსვლის დროს შეიქციონ თავი, შეხვდნენ ერთმანეთს, ისაუბრონ, იქნება სხვადასხვა ღონისძიებები იქ დაგეგმილი და ასევე ექნება სამი დიზაინერი, რომელიც განსხვავებულ სივრცეში წარმოადგენს თავის კოლექციას. Წელს წარმოდგენილები ვართ როგორც იმიჯ აკადემია. იმიჯ აკადემიაში არიან ჩვენი სტუდენტები, რომელსაც მრავალწლიულად უშვებთ და მათთვის ძალიან დიდი პრაქტიკა არის. რა თქმა უნდა, ემსახურებიან პროფესიონალი პედაგოგები, რომლებსაც ყველაზე დიდი გამოცდილება აქვთ ჩვენს ნატალის ჯგუფში და მათთან ერთად ჩვენი სტუდენტები პრაქტიკულად ძალიან ბევრს ხედავენ, უყურებენ და მათ ეს დასაქმებაში ძალიან ეხმარებათ. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ამ კუთხით და ისე საერთო ჯამში ეს ორი განუყრელი რამ არის, რომელიც აუცილებელი არის პროფესიონალის განვითარებაში. ჩვენი კომპანია საბაჭო სახელმწიფოთიანი და კომპანია Nokia აქტიურად არის ჩაბმული მოდის ბიზნესში. ახალი ტელეფონი, რომელიც უნდა წარმოადგინოთ, ეს არის Nokia X სერია, რომელიც რამდენიმე კვირაში წარმოადგინეს ინდოეთის ფეშენ X-ზე და საქართველოს არის მეორე ქვეყანა, სადაც უკვე წარმოადგენს აი მოდულ ახალ ტელეფონს და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს ახალი ფერადი მოდულ ტელეფონი წარმოადგინოთ თბილისის ფეშენ X-ზე და გავასწროთ ქართულ მომხმარებელს.